Facebook-იდან ბოლოს ვინ წავშალე, როგორ გავიგო? Თუ გინდათ გაიგოთ ბოლოს ვინ წავშალეთ Facebook მეგობრებიდან, გახსენით Facebook-ი. Შემდეგ გადადით თქვენს პროფილის გვერდზე და დააჭირეთ სამ წერტილს. Შემდეგ აირჩიეთ Activity Log. Შემდეგ ჩამოდით ქვემოთ და აირჩიეთ Connections. დააჭირეთ ჩამოსაშლელ ღილაკს, შემდეგ კი აირჩიეთ Remote Friends. რის შედეგადაც ნახავთ ბოლოს წაშლილ მეგობრებს. ვიდეო ამით დასრულებულია, დააფოლოვეთ არხი.